ნიკუშა! ნიკუშა! შვილო, ნიკუშა მოკვდა ერთი თვის წინ, შვილო. აა, ბურთის თხოვება მინდა და მათხოვებთ ნიკუშას ბურთს. ისა შვილო, ჩავაყოლეთ დაფუშული. კარგით. ორი დღეღა დარჩა, დაანები ამ დალაგებას თავი რა. მოვა ჯიათი შეიძინა და ნახე როგორ ბლატაობს. მთელი დღე ალაგებს, დაისვენი ადამიანო. რა გინდა გიო? რა მინდა, ვალიკო, ორი დღეღა დარჩა, სამშობიაროდ დაანებე თავი მართლა რა გჭირს? ნახე რა მაგარია. თან რო ანათებს, რომ მტვერი კარგად დაინახო, ნახე. აუ, კაი, ხა დაისვენი მართლა რა გჭირს? ეს არის მოვას ბრენდის ხელის უსადენო მტვერსასრუტი. არის ძალიან მოსახერხებელი, რადგან არის უსადენო და დიდი მტვერსასრუტის მუდმივად შეერთება და ტარება არ გიწევს. თანაც ჩვენ ვეძებდით საკმაოდ ბიუჯეტურ ვარიანტს და სწორედ ეს მოდელი აღმოჩნდა ბიუჯეტურიც და კარგი ხარისხიც. აქვს იატაკის განათება, რაც არის საკმაოდ კომფორტული, რადგან კარგად ხედავ მტვერს, აგრეთვე აქვს კარგი შეწოვა, აქვს 8000 პასკალი და უმკლავდება ჭუჭყს იდეალურად. არის პორტატული და კუთხეების და რთულად მისადგომი ადგილების დასალაგებლადაც კარგად გამოიყენება. არ იხვევს თმას და მარტივად უმკლავდება სირთულეებს. იმდენად მომეწონა, რომ მთელი დღეა მართლა ვდგავარ და ვალაგებ. უდიდესი რეკომენდაცია ჩემგან. მოვა G10 იყიდება Xiaomi საქართველო და მისთორის მაღაზიებში. თანაც 8 მარტი მოდის და გაუკეთეთ მსგავსი საჩუქარი ქალბატონებს. ნონა ხუმრობის ხასიათზეა. ნონა! მოდი! სად ხარ, სად დამიკარგე მე არ ვიცი როგორ იქნები. რა ხუინა? გაგიქრეს თავი. რა შვები შენ ჩამოგევიდა ბავშვი სოფლიდან? არა, კატამ გაგიყარა. შენ გაცხდი. აი შენ აღარ აპირებ სოფელში წასვლას? არა კაცო, მე აღარ წავალ მე მანდ. რატო? დავიღალე, წავიდა სეზონი უკვე, всё. აა, ოი, როგორ მოსაღამოებულა? რომელი საათია? 8. ტრაკი გაგერღვა. ბე. ბე. რაღაც უნდა გითხრა და არ ინერვიულო. უნდა მითხრა. ოღონდ არ ინერვიულო მართლა გთხოვ რა. მამა ვხდები. რა არის მათ სანერვიულო? რა არის? კაია კაცო. იქნება დაბრძენდე. არ მეხუმრება. სერიოზულად, ბავშვს მე სერიოზულად გეუბნები. ბავშვს ველოდებ. თუ გინდა მოიყვანე, აგერ დაგითმო გუგულას სახლს. ბარიო! რა ხარ ღრუტა? დაგვარცხონოს დედამ თმები, იცოდი არ შემარცხვინო, არაფერი თქვა ცუდი სტუმრებთან. მე არაფერს არ შეგარცხვენ დედა, უბრალოდ შენ არ შემარცხვინო, შენ იცი ხოლმე რომ სულ მარცხვენ. არ აღრცხვენია სერგო. გაიცემით სერგო ჩემი ბიჭი. გამარჯობა. ვაიმე რა კარგი ყოფილხარ ბიჭო მაიმუნო. დედა საგავს და იმიტოა კარგი. დედა კუკუ რომ მოგინდეს მითხარი. ჯეირანი. თათია ჭამს მარტო. როგორ მოხდა არ ვიცი, იმიტომ რომ სულ მე ვიგებ ხოლმე ჯეირანს, მაგრამ მე სულ ვაგებ. თათი ესეც იყო, სულ მე ვიგებთ ხოლმე, მაგრამ მე მგონი ბოლოს შენ გახვედი, იცი? რომ მოვიდე სამი ოთხი. რაღაცა ბოლო ჯეირანი. თათიამ წააგო, მე და შენ დავრჩით და ჩვენ შია. ჯეირანი. მე ვჭამ. თქვენ ფეხები ხო არის ეს და ჩვენ რატომ ვჭამთ? ცოტა მე გადმოვიდე შენ. არ ინერვიულო, ფრთები არა, მაგრამ მე უნდა გაჩუქო შენ ნუშის მარცვალი. თათი ამბობდა იუმორი ძალიან. არ ვიცი რაც იქედან ჩამოვედი. ცოტა. ჯე. ჯე ჯე. ერთ წუთი თავიდან. ჯეირანი. რატო? სულ ვაგებ, სიო. შია. როგორც იცით, დღე-დღეზე ვიმშობიარებ, გიო ორი დღე უნდა დარჩეს მარტო სახლში, ასე რომ მოდით გადავვურსოთ მაცივარი. ორი ნაბიჯის აპლიკაციიდან გამოვიძახე პროდუქცია და ვნახოთ რა შევუძინე გიოს. მანამდე კი დამიწერეთ, თქვენი აზრით რა დაჯდებოდა ეს ყველაფერი. გაითვალისწინეთ, რომ აპლიკაციაში ძალიან ბევრი ფასდაკლება იყო და ორი ნაბიჯის მაღაზია ყველაზე ბიუჯეტურია. დავიწყოთ. იოგურტები, დასალევი იოგურტი, რძე, ტყემალი, რადგან შემწვარ კარტოფილს შეჭამს დიდი ალბათობით. ლიპტონის ორი ცივი ჩაი, რადგანაც ფასდაკლება იყო და რატომაც არა. კვერცხი, ენერგეტიკულები, პარაჟანი, აჯიკა, ძალიან უყვარს გიოს, სოსისები, კიდევ ერთი იოგურტი, მაიონეზი, რადგანაც სალათი უნდა გავუკეთო, ბარემ დავუტოვებ. კიდევ ორი ენერგეტიკული, სოსისები ძალიან ბევრი, თანაც ფასდაკლება იყო სამივეზე და გიოს ძალიან უყვარს სოსისები. საწებელი, შემდეგი. ხილი აუცილებლად, ბანანი ბევრი ავიღე, იმიტომ რომ მეც მიყვარს და სანამ წავალ მეც შევჭამ. ვაშლი, მანდარინი, კივი, ფორთოხალი, εν რაოდენობით ხილს ჭამს. პომიდორი, კიტრი, შემდეგი. ორი ნაბიჯის აპლიკაცია მიყვარს, იმიტომ რომ ხილი მოდის ყოველთვის ჯანსაღი და არასდროს არ არის ჭიანი ან დამპალი. ორი ცალი პელმენი, შესაწვავი ქაბაბი, ქათმის ნაგეცები, ქათმის ფილე, ბარემ სალათს დავუტოვებ, კეჩუპი. ო, როგორ გაუხარდება, გიждდება ცხარე წიწაკაზე. ხეკის თევზი, ნებისმიერ დროს შეიწვავს. ორი ცალი სანდორას წვენი და ქათამი, იმიტომ რომ გავუკეთო ბარემ წვნიანიც. ახლა ამ ყველაფერს შევალაგებ მაცივარში და ბარემ გაჩვენებთ ჩვენს ახალ მაცივარსაც. მანამდე აუცილებლად დამიწერეთ თქვენი აზრით ეს ყველაფერი რა დაჯდებოდა და ძალიან ბევრია თუ არა ორი დღისთვის. ასეთია ჩვენი ცარიელი მაცივარი, ხოლო ასე გამოიყურება უკვე შევსებული. გიოსთვის არის ეს სამოთხე, რადგან აქვს ენერგეტიკულები, კვერცხი, ხილი, ბოსტნეული და სოსისები. ასევე დავუტოვებ ქათმის წვნიანსაც, რომელიც ძალიან უყვარს. თქვენ კი არ დაგავიწყდეთ ორი ნაბიჯის აპლიკაციის გამოყენება, რადგან არის საკმაოდ კომფორტული და რაც მთავარია, ყველაზე ბიუჯეტური. როგორი კმაყოფილი ხარ გიო? მადლობა და შეგიძლია არ მოხვიდე 1-5 დღე კიდე. გამარჯობა, მაინტერესებს თუ გაქვთ და მეორეც გაქვთ ხო? აი დიახ. კარგით მოგიტანთ ეხლავე. კარგით. ესე იგი, თქვენ გინდოდათ გრელკა, ოკნა, კლიზმა, ასევე გინდოდათ ხანგრძლივი დეპრესიისგან გამოსავალი წამლები და ასევე გინდოდათ ჩირქოვან სოკოვან დაავადებების საწინააღმდეგო გელი და ბამბა. სად ვარ? რა გინდათ ჩემგან? შენ დატყვევებული ხარ. გინდა თავისუფალი იყო, პატარა ბიჭი. გამიშვით! ასე მარტივი არ არის, ამისათვის რაღაცეებია გასაკეთებელი. და რას ითხოვთ? შენს მეგობარს თაკო ბოგველს ვითხოვთ. თაკოს ზემოდან 20 მანეთი დაამატე და ამოგვიცუნცულე. აი, გამოვა ძალიან კაი ვიდეო, იქით. რა ვიდეო გამოვა კაცო? აი, ძალიან ისეთი გამოვა. ისეთი ადგილი. კაი ადგილია რა, როგორ არ არის? რა უნდა გავაკეთო? მოიცადე. რა, რაღა გინდათ ჩემგან? 20 მანეთი და გავიწყდა. თაკო! 20 ლარი გაქვს, რომ მას ეს ხო? რაო ლალიკო. ჭამ მარტო შემწვარ სუშს. მომაშორე ესენი აქ ფილადელფია რო დამიდი რაც გინდა. მაინც ვერ ვჭამ. ვერც ამას. და რა უყოთ ამდენ სუშს ეხა? შევჭამდი, მაგრამ აბა მარტო ის მეჭმევა, შემწვარი, რა ვქნა? კარგია, მარტო ეს ჭამე. ბედნიერი ხარ? ცხრა თვეა გეღვაწები, სუში მაჭამე, სუში მაჭამე ხო და აჰა, ძალიან უნდა გავთიშო, უნდა გავთიშო. გიო ისე როგორ წავიდოდა ქვეყნიდან, რომ იტალიაშიც ლოტოს ბილეთები არ გადაეფხიკა. სამი ორევროიანი ბილეთები ავიღეთ და მოდი ახლა ვნახოთ თუ რამეს მოიგებს გიო. აქ რა ხდება, რა როგორ რა უნდა გავაკეთო, არ ვიცი. რა ვიცი. Questo გიოჩო რაღაც. არ ვიცი, მოდი გადავხიკე და ხალხო, აი აქ თუ თქვენ რამეს გაიგებთ, გვითხარით, გეხვეწებით, მოვიგეთ თუ არა რამე, სანამ იტალიიდან წამოვალთ. უგჯეროდეს ხალხო, აქედან სამიდან ერთი ბილეთი იყო მომგებიანი და 10 ევრო მოიგო გიო. ვაიმე, თავიდან ვერაფერი ვერ გავიგეთ, ანუ რა საერთოდ როგორ ხდებოდა მოგება, აგვიხსნეს, მაგრამ მაინც ვერ მივხვდით და ბოლოს დავასკანერებინეთ შტრიხ-კოდები, იმიტომ რომ იმ ბიჭმა თავიდან გვითხრა, რომ ვერც ერთით ვერ მოიგეთო. გული გაგვისკდა 6 ევრო დავკარგეთ და ბოლოს დავასკანერებინეთ იმ კაცს რო ვიცი, ვიცი. ამოაგდო 10 ევრო მოიგეთო. ანუ ხალხო, ჯერაც საქართველოში 60 ლარის ბილეთებიდან ძლივს ვიღებთ ხოლმე, რა ვიცი, 20 ლარს, მე და 24 ლარს და ახლა ძალიან მიხარია, რომ 6 ევროდან 10 ევრო მოიგო. ანუ 4 ევრო მოგება გაქვს გიო და მაგ 4 ევროთი კიდევ ორი ავტობუსის ბილეთი მოგივა. ან ბუენოს შოკოლადები. აბა, რაც ვიცი, 10 ცალი. გიო მანქანა დაითრია აი. რაიმე ცუდად ვარ. გიო, გაჩელენჯებ, თუ მაგ ლიმონს მოჟამული სახის გარეშე შეჭამ, 20 ევროს მოგცემ. ანუ თუ არ დაიმანჭები და ისე შეჭამ, მიდი აბა. ჩაიდე მთლიანი. მთლიანი, მთლიანი. გაწიე პირიდან ხელი. ანახე აბა. რა? რა შეჭამ ეგრე? ოიმე, აბა მე. ანუ მთლიანი ლიმონი. წამი როგორ წამე? კარგი ხო? მოკლედ გიომ დაიმსახურა თავისი კუთვნილი 20 ევრო, რომელიც იქნება თავისი საფულედან, იმიტომ რომ მე 20 ევრო არ მაქვს. ჯერ გოს. აუ ეხა ამიჭრელები ნახე. ო მალიკო შენ არ არის საჭირო სხვისი გადაღება, ისე არ მიგიღებ. გვინდა რომ დაგირხივა. ხალხო, აი ლაივში სურვილი აქვს შესასრულებელი, ცალ ფეხზე უნდა იხტუნაოს. აჰა, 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 აი აი. არ გადაიღოთ არავინ ბიჭო, ე. მალიკო არ დადო, ეგ გვინდა რომ დაგერხივა შენ. ო, შენ რომ მინდებ ხოლმე როდის ვჭამ, როდის ვსვამ და როდის ვაცხობ ხაჭაპურს. მეორე. რამდენი წუთი გავიდა? აი სამ წუთზე ვცდები. კაი არის, დაიკლებ, დაიფერთხები. ხალხო ალაიქეთ. 30 წამი გავიდა, დარჩა კიდე. ო ლალიკო შენ. რა ვქნა? ამაზე უკეთესი სურვილი ვერ მოვიფიქრე. ვიდეო არ დადო, დაგერხივა. კარგი, არ დავდებ. 10 წამი გადარჩა. კარგი, ცოდო ხარ და არ დავდებ. ძიგარი ხარ. მოდი ახლა დავაგემოვნოთ ექვსივე სასმელი რა. ლიპტონის მანგო. აქედან ნოლი ლიპტონის ლიმნის. აქედან 8. 8. ანუ ნორმალურია. ზერო პეფსი. ჩვეულებრივი. ვინაცვალი ჭყონიას რა. სევენ აპს. ვა. 10-დან 10, მაგრამ ანუ არ გასულ რომ მართლა. მართლა სევენ აპი? და ბოლო. 10-დან 11. რა? ეგრე მოგეწონა? თემურ გამომიგზავნე კოკაკოლა და მაკები რა. ეს კაცი არის თემურის მრჩეველი. დიდი მადლობა მას, რადგან ეს დამეხმარა. Thank you very much, very good. და რა ვიცი, ყველაფერი გამოვა რა, თემურ. გენაცვალე. საძიზღრობაა პეფსი. მივესალმები ყველას ოლა, ძალიან მაგარია დღე ჩვენი კოლა. წავედით. მეტი დღე არ მიულოცეს ჩემ ლალის და წაიწყო ვარჯიში. ვემზადებით. მოდი გენაცვალე ეს მეექვსე სართული. ცოტა, ცოტა, ცოტაც. აუ, კიდე რამდენი უნდა ვიარო? ცოტა, ცოტა ჩემო ლალი. ამ დროს კაი, ჯანზე კი ვარ. ჯანზე კი ხარ. ერთის მეშვიდეს ავიაროთ. წამოდი, წამოდი. აბა შემიძლია. მიდი, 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 ეხა ბავშვი მიხვდება, რომ უკვე უნდა გამოვიდეს. კარგი ხარ მოსახლე. აი, მეწყინა რომ არ მომილოცა დედების დღე. ნაგლი ბავშვია რა. წამო, წამო. სუყურებით უნდა ვითრიო. აქ ბუქნები გააკეთეთ 15. არა, წამო. გავაგზავნო, ვაიმე. გავაგზავნო. აუ, ხო, დავიღალე. კაი ხარ? მიდი. არ დანებდე ლარა. კიდე რამდენი მივიარო? არ დანებდე. ესე ორსულობა ჩქარდება. წამოდი. მიდი. ამან თუ არ გაამართლა გიო, ანანასი ვიყიდე. ეს გაამართლებს. ცოტა შემოლალი. მიდი. შეგიძლია. არა. დაგიწყო. всё რა. აი, всё, აუ, ეხლა როგორ დაჩავ აქ. ბრავო. ცოტაც და გავაგრძელოთ. ჩვენ გავაგრძელებთ ვარჯიშს და პატარა გელოდებით. მიდი, მიდი რა. დაჩქარე ცოტას. წავედით ქვევით ეხა 30 აჯიმანია. ხალხო ავარია იტალიური არ ესმის და მაინც იქ დგას. ჭორიკანა ჩვეულებრივი. უნდა რომ გაიგოს რა ხდება. აი კილომეტრების იქიდან დაინახა და გამოიქცა რა ხდებაო და დგას ახლა შუაში, აი რო არაფერ შუაში არ არის საერთოდ. აიმე, აი რას გებულობს აი აქ, რა ესმის ნეტა. მოკლედ ეს ქალი შეუვარდა ამ კაცს მანქანასთან ფაქტობრივად და ახლა იმ კაცს აბრალებს როგორც ვხვდები, რომ შენი ბრალიაო და ეს პოლიცია მოვიდა ზუსტად წამებში აქ გაჩნდნენ და არ კვევენ რა ხდება. უბრალოდ გიო რა როლს ასრულებს აქ. ეგ არ ვიცი. გიო რა შვები, დაეხმარე, გაარკვიეთ ყველაფერი? რა ქენი, გაარკვიე? ქალის ბრალია. აჰა. იტალიურად გაიგე ყველაფერი, რაც ილაპარაკეს, ხო? ხო, იმან შეაგინა მე მგონი იმ ქალმა. აჰა. ქალის ბრალი იქნება უეჭველი რა. აა. გასაგებია. გავიყინე, შემომიშვი რა. ვერ შემოგიშვებ, 3 მარტია, დედებს რომ ვაჩუქეთ, საჩუქრები, მეც ხო მინდოდა. მაქვს საჩუქარი, შემომიშვი. სად გაქვს საჩუქარი? აი, ვიცოდი რომ ვერ მოისვენებდი შენ, აი. რა მაჩუქე? აი, შენ თვითონ ნახე, დაამოქსინგე თუ გინდა. ის რა არის? შენ თვითონ ნახე. აჰა, გახსენი. რა არის? ეს არის ბრენდი ქართულ ლუქსის სათვალე, რომელიც არის მოოქროვილი დეტალებით. რა ლამაზია! გაიკეთე, აბა. ვაიმე, რა საყვარელია! საქართველოს დროშებია. ეგ ბავშვი კიდე არ გამოდის? აუ, რა კარგია! მშვიდობაში. ძალიან მომწონს. მიხდება? ძალიან. გამოიხედე? რა ლამაზია. აუ, ძალიან მომწონს. აჰა, მშვიდობაში, ლალი, მშვიდობაში. აუ, მიხდება ძალიან. მადლობა. კაცების დღე არ არის ერთხელ მამების დღე არსებობს? მამა რომ განხდები, იქნება კაცების დღეც, მამების დღე არის, კი. ბედნიერებაში. მადლობა. ნახოთ, აბა კომენტარებში დაგვიწერეთ რამდენს მოგეწონათ ჩემი საჩუქარი. აუ, ძალიან ლამაზია, ძალიან ორიგინალური არის, ნახე. და ცოლი ყავთ, ყავდეთ და ვისაც არ ყავთ კიდე არ მოიყვანოთ, ჯობია რა. გათიშე კამერა. აი, სო. ერთ-ერთ პიცერიაში შემოვედით პიცის საჭმელად და ნახეთ ვინ დაგვხვდა ფოტოებში. ჩვენი კვარა. ხო და კვარაჩხელია. ხო და ჩვენ მიმტანი გვიმტკიცებდა რომ ესო არისო მარაცხელიაო და ჩვენ ვეუბნებით არა კვარაცხელია არისო. თქვენ რა იცითო საერთოდო? ჩვენთან იყო, ვიცით მარაცხელია არისო. ჩვეულებრივ ქართველები ვართ, ჩვენ უფრო ვიცით თქო და მოკლედ კაი ხანი ვუმტკიცებდით. კვარაცხელია. კვარაცხელია და No, this is like კვარაცხელია. Also vero, Yo, yes. Კვარაცხელია. No, კვარაცხელია. ცხელია, ცხელია, yes, ცხელია. This is კვარაცხელია. Oh, very good, very good. ეტან მაგარი ჩელენჯი მაქვს. რა ჩელენჯი? გაჩვენო? ოკეი. მიდი აბა. აი ესე დადგები კედელთან. მერე. ხელი აი ბოლომდე მიადე. მიადე. ხო მიდებული მაქვს? ხო. აი ხელი ესე ჩამოიღე. ცოტა ხანი აი ეს გაშალე და ვეღარ მიადე. ო, ეხა თუ გაწიე ხელი. კაი, აბა მე დავაყენე. დავდექი? ვაწვეთ ხელს. კი ბატონო. ესე? კი. დაიცა რაღაცა ორ წამს. ეს ხო დავდე? აი. ანუ ედება ხო ხელი? კი. წვდება. ო და მოიკვეთ 50 ევრო. 50 ევრო. ანუ წეღან დაიცადე ორ წამს. დაიცა. ხო დგავარ. 50 ევროზეა? 50 ევროზეა, კი. ჩელენჯია. ანუ ხელი ედება. კი. აშკარად ნორმალ, ანუ ნახე ნორმალურ მდგომარეობაში. 龙音龙就是中国。 აუ დამანები თავი რა. წინა ჩელენჯს ბზიკომ მშვენივრად გაართვა თავი და გადაეცა კუთვნილი 50 ლარი და ახლა დადგა მეორე ნაწილის დრო. მაზანავო. მაზა ფაკ. რა გიტარია ბიჭო ეს? აირ ბ ბ აირ ბ ენ ბ ო რავო? ჰ გ რო ბარდელიო რა. აირ დრე ბარდე ბა ვერაფერი ვერ რუბლიო. წავედი რუსეთში. თუ ბუბლიო ხარ რა წერია ხარ რო ქართულად წერენ რუსულად წერენ ფრანცულ ვერ გევიგე ესე იგი რა ენაზე წერია. ფაქიო. ჩემი რეკომენდაცია. და იმიტომაც მივხვდი რაც ეწერა. ტურტლიო და ტურტლიო. არ არის ტურტლი. მაგრამ წერია აბა ტურტლი ლე ტურტლი. გამაგინეთ ხალხო ტურტლე. ეგ არის კუ. კუ არა ჯანდა და ოხრობა. თურქულად რო წავიკითხო ჩოკ. ლეგენდაო. ლეგენდა რო ლეგენდა რო ვერაფერი ვერ გევიგე. ლუკინგ ლუკინგ თუ ბრუკლინ ბიჭო რა. ლუკო რო ლუკო რა გიწერია? ისმინდო და ეხლა საბურავებიც არ გამომიცვლია მანქანაზე რა. აუ ღადაობთ რა მაგრად ყინავს და გატალახდება ყველაფერი რა, ამესვა რა. გამომიწერე და 5 წამი დააკვირდი ფოტოს და იპოვი სპილოს. აუცილებლად დაალაიქეთ ეს ვიდეო და გამომიწერეთ და კიდევ დაიდაბა ასეთი საინტერესო ვიდეოები და გამოცადეთ თქვენი თავი თუ რამდენად ჭკვიანი ხართ მეგობრებო. დაალაიქეთ ეს ვიდეო და გამომიწერეთ. აუ ერთი მომაკლუბინე რა გეხვეწები? რა პრობლემაა ტალინში? არ მედება შენ ნალა. კვაჭ ერთი მომაკლუბინე რა. ჯიგარი ხარ.